Online lekciები და მიიღეს სერტიფიკატი. Პროგრამაში მონაწილეობა უფასოა. Დღეს სამხალო საზოგადოების ინსტიტუტის მიერ ორგანიზებული შეხვედრა თელავში და ორი პროდუქტი იქნა წარმოქმნილი. ერთი არის ეს პორტალი, საიტი e-learning.g დისტანციური ონლაინ სწავლებისთვის და მეორე ეს არის ალმანახი კრებული სამოქალაქო საზოგადოება. ეს არის პუბლიცისტიკის, ესეების, სტატიების კრებული, რომელშიც არის თავმოყრილი, ასე ვთქვათ, მსოფლიო მოაზროვნეების სტატიები სამოქალაქო საზოგადოებაზე, ღირებულებებზე, რომელსაც ემყარება და ეხმარება სამოქალაქო საზოგადოება. Დღეს გაიმართა ონლაინ სასწავლო პროგრამის პრეზენტაცია თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტში. ონლაინ სასწავლო პროგრამა განკუთვნილი არის როგორც სტუდენტებისთვის, ასევე საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენლებისთვის. სულ არის 4 კურსი, ეს არის საჯარო პოლიტიკის ანალიზი, საჯარო ფინანსები, ადვოკატირება და ლობირება და კვლევის მეთოდები. თითოეულ კურსის ფარგლებში გაიცემა სერტიფიკატი და გარდა ამისა, საზოგადოებრივი ორგანიზაციის წარმომადგენლებს საშუალება აქვთ, თუ აი ამ 4 კურსიდან მინიმუმ 3 კურსი გაევლიან, მონაწილეობა მიიღონ ქვეგრანტების პროგრამაში და მიიღონ დაფინანსება. პროექტი ხორციელდება არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის მიერ და დაფინანსებული არის ევროკავშირის მიერ. ვიყავ შეხედა სასაც გამართა წიგნის პრეზენტაცია იუნესკოს საიტზე საუბარი, რომელთანაც შეგვიძლია მოვიღოთ გარკვეული განათლება საზოგადოების საქმიანობის შესახებ. და ჩვენთვის მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ მივიღებ მეცოცნა სამ სფეროში, ჩავაგნები სტუდენტურ ცხოვრებაში და ვიქნები აქტიური სტუდენტი.